დღეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოში რიგ გარეშე მერვე სხდომა გაიმართა. სხდომაზე საკრებულოს წევრები ორი საკითხის განსახილველად შეიკრიბნენ. პირველი საკითხი, რომელიც დეპუტატებმა დაამტკიცეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, საარჩევნო პლაკატების გასაკრავად და გამოსაფენად ადგილების გამოყოფა შეეხებოდა. ორი გარეშე სესია ჩატარდა, ჩვენ კანონი გვავალდებულებს, რომ არჩევნების წინ გამოვყოთ ადგილები საარჩევნო პლაკატების გასაკრავად და მასობრივი ღონისძიების ჩატარებისათვის ადგილები. Ეს არის ოფიციალურად გამოყოფილი ადგილი და ყველა პარტიას თუ დამოუკიდებელ კანდიდატს შეუძლია განათავსოს ამ მითითებულ ადგილებზე თავიანთი წინასაარჩევნო პლაკატები. პლაკატები ძირითადად სოფლებში გაიკრება მოსაცდელებზე და ჭიათურაში თვითონ ქალაქში ძირითადად საყდნენ კედლებზე. საკრებულოს წევრებმა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მასობრივი წინასაარჩევნო ღონისძიებების ჩასატარებლად გამოყოფილი შენობების ნუსხა დაამტკიცეს და ის სახელმწიფო დაწესებულებები განსაზღვრეს, სადაც საარჩევნო სუბიექტებს წინასაარჩევნო შეხვედრების გამართვა შეეძლებათ. სახელმწიფო შენობების ნუსხა დაამტკიცდა და ჩვენ გამოვყავით ეს შენობები, სადაც შეუძლიათ ადამიანებმა ჩაატარონ წინასაარჩევნო კამპანია. სოფლებში ეს იქნება ბიბლიოთეკებში, ქალაქში იქნება თეატრში, კულტურის სახლში და ნაგუჩი იქნება ბიბლიოთეკაში და აგრეთვე კულტურის ცენტრში. ეს წესრიგით გათვალისწინებული საკითხების გარდა საკრებულოს წევრებს დღევანდელ რიგ გარეშე სხდომაზე სხვა საკითხები არ განუხილავთ. თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობისთვის CSKO-ში ამ დროისთვის 34 პოლიტიკურ სუბიექტს აქვს განაცხადი შეტანილი. CSKO-ს პრესპიკერის თქმით, გადაწყვეტილებას მათი რეგისტრაციის შესახებ თავმჯდომარე მხარდამჭერთა სიების გადამოწმების შემდეგ მიიღებს. ეკა აზარაშვილი ამბობს, რომ პარტიები, რომლებსაც არც პარლამენტში ყავთ წარმომადგენელი და არც ბოლო საპარლამენტო არჩევნებში მიუღიათ მონაწილეობა, კვალიფიციური სუბიექტები არ არიან და მათი რეგისტრაციაც განსხვავებული წესებით ხდება. პრესპიკერის თქმით, აღნიშნულმა სუბიექტებმა მხარდამჭერთა სიები 26 აპრილამდე უნდა წარადგინონ. ხადი შემოტანილი აქვს 34 პოლიტიკურ ძალას, მათ შორის არის ორი ბლოკი, დანარჩენი პარტიები. რაც შეეხება რეგისტრაციის ვადებს, განსხვავებული პირობები არის პარტიებისთვის, რომლებსაც არ ყავთ წარმომადგენელი პარლამენტში, არ იღებდნენ მონაწილეობას ბოლო საპარლამენტო არჩევნების დროს და ასევე თუ არ არიან ისინი კვალიფიციურები, მათ ჯერ უნდა წარმოადგინონ CSKO-ში მხარდამჭერთა სიები არაუგვენეს 26 აპრილისა, ამის შემდეგ მოხდება მხარდამჭერთა ხელმოწერების შემოწმება და შესაბამისი დასკვნის საფუძველზე CSKO-ს თავმჯდომარე მიიღებს გადაწყვეტილებას რეგისტრაციასთან დაკავშირებით. ორგანიზაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID-ის მხარდაჭერით, ფონდ ტასოსთან, ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციასთან და ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტთან ერთად პროექტს ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისთვის ანხორციელებს. 22 აპრილს პროექტის პრეზენტაცია საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯრიაში ადგილობრივ მოსახლეობასთან გაიმართა. ქალთა საინფორმაციო ცენტრმა დაიწყო პროექტის განხორციელება ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის. პროექტის სამიზნე რეგიონები არის იმერეთი, სამცხე-ჯავახეთი, თბილისი, მცხეთა მთიანეთი. ჩვენ სოფელი ჯრია, პერევი და კიდევ ერთ სოფელს ვფიქრობთ, რომ ავიღოთ იმერეთის რაიონში, იქიდან გამომდინარე თუ რა პრობლემები და რა საჭიროებები დგას. ჩვენ პარტნიორი ორგანიზაციები ყავს ამ პროექტის ფარგლებში, მათ შორის ფონდი ტასო, რომელიც კარგად იცნობს ადგილობრივ თემს, მათი ექსპერტიზის და მათი ადგილობრივ საჭიროებების შესწავლის შემდეგ გამოიკვეთა, რომ ამ სოფლებში რეალურად არის საჭიროება, შეიძლება შეიქმნას ერთი საიტი მაგალითად სამ სოფელში და მოხდეს საერთო საჭიროებებიდან გამომდინარე კონკრეტული აქტივობების განხორციელება. პროექტი სასოფლო თემების განვითარებას რამდენიმე მიმართულებით გულისხმობს. მის ერთ-ერთ მიზანს სოციალური და ეკონომიკური კუთხით სოფლების გაძლიერება წარმოადგენს. ადგილობრივ მაცხოვრებლებს საშუალება ეძლევა საკუთარი საჭიროებებიდან გამომდინარე სხვადასხვა პროექტები შეიმუშაონ და წარმოადგინონ. მათ შორის საუკეთესოს დაფინანსებაზე კი პროექტში ჩართული ორგანიზაციები იზრუნებენ. ამ ხალხს ექნება დაახლოებით 4-5 თვე დრო, რომ მოიფიქრონ, რა საუკეთესო პროექტი შეიძლება მათ წარმოადგინონ, რომ საუკეთესო და ყველაზე სასარგებლო გახდეს მათი ოჯახებისთვის პირველ რიგში, ხო? მაგრამ ისინი აი ამ ფიქრში არ იქნებიან მარტო. ეხლა დღეს რომ მკითხო მე, ფუტკარი ჯობია ამ სოფელში თუ კურდღელი რა, ბოცვერი. აი ვერ გიპასუხებ ამ კითხვაზე, ხო? მაგრამ
ჩვენ ხო გვყავს სხვა პარტნიორები, მაგალითად ეს ეკონომიკური ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია, რომელიც არის ძალიან სერიოზული ორგანიზაცია. იმათ აქვთ განუწყვეტელი არათუ სწავლება, არამედ განუწყვეტელი კონსულტირება. ჯგუფის წევრს კი არა, მოსახლეობიდან, ვისაც მოუნდება, დარეკავს, ეტყვის, აი ამას ვაპირებ, ესე დავხნა, ესე ესა, როგორ სად რა ვიყიდო, როგორ გავაკეთო და ის მისცემს ამ კონსულტაციას. პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისთვის, ერთ-ერთი მთავარი მიზანია ქალების პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ აქტივობებში ჩართულობა. ძირითადი მიზანი პროექტის არის, რომ ქალები იყვნენ ჩართულები ქვეყნის პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ აქტივობებში, ასევე მშვიდობის მშენებლობის კომპონენტი აქვს ჩვენ პროექტს, რომელიც ხორციელდება ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის გალის რაიონში და ასევე სამხრეთ ოსეთში. საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელი ჯრია რუსების მიერ ოკუპირებული პერევის მოსაზღვრე სოფელია. ჯრიაში გამართულ შეხვედრაში ადგილობრივი მოსახლეობა საკმაოდ აქტიურად მონაწილეობდა. მათ მანაწილმა პროექტში ჩართვის სურვილიც გამოთქვა. ძალიან კარგია, გაგვესაუბრენ, მოგვცეს ინფორმაცია, დასაქმება. რა ვიცი, ძალიან მოხარული ვართ ყველაფნაირად. კარგია, ძალიან ბევრი სურვილია და მე მგონი განხორციელდება ეს პროექტი. პროექტი ქალები როგორც აქტორების ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის საქართველოს დედაქალაქსა და რამდენიმე რეგიონში ხორციელდება. რაც შეეხება იმერეთს, აქ პროექტის განხორციელება მხოლოდ საჩხერის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში, ერევში, ჯრიასა და ჭურნალში იგეგმება. არავით არის სამთავრობო ცვლილება, გადაადგილება და სახელმწიფო გადატრიალება არ მოხდება. სამთავრობო ცვლილებებსა და მინისტრების გადადგომასთან დაკავშირებით ჭორებს 6%-იანი ნაციონალური მოძრაობა აგორებს. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებული სპეკულაციების კომენტირებისას განაცხადა. 6%-იანი ნაციონალური მოძრაობა აგორებს ჭორებს, რომ თქოს რამდენი მინისტრი აპირებს გადადგომას, ამ მიმართეთ, რომელი მინისტრი აპირებს გადადგომას, ძალიან მაინტერესებს და რაღაც გაატრიალების მცდელობას და აშენებს. მე არ მგონია და ძალიან მეეჭობა, რომ ჩვენს გუნდში იყოს თან 4 თუ 5 მოღალატე. მოღალატეებს საკადრო პასუხი გაეცემათ, მაგრამ ზოგადად ეს ძალიან მარტივი გასაგებია, რომ სპეკულაციები რატომ მიმდინარეობს. მათი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსახლეობაში შეიტანონ დაძაბულობა, გარკვეული ასე ვთქვათ, არასტაბილურობის განცდა გააჩინონ და ეს განწყობა გაუარესონ მოსახლეობაში. მე ვიცი, ბოლო კვლევების მიხედვით ძალიან ასე ვთქვათ პოზიტიური, ოპტიმისტური განწყობა არის. 70%-ზე მეტი მოსახლეობის ძალიან ოპტიმისტურად უყურებს საქართველოს მომავალს და ის ასე ვთქვათ რეფორმები, ის კურსი, რაც ჩვენ ავიღეთ, რაც ჩვენ ახალი ძრმა იყო 2012 წელს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, ეს კურსი, ეს გზა იქნება ბოლომდე მიყვანილი. მე ამას გპირდებით მთელი ჩვენი გუნდის სახელით და პირადად მე როგორც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ვიღებ პასუხობს იმაზე, რომ არავითარი არც ცვლილება, არც გადაადგილება, არც რაღაც სახელმწიფო გადატრიალება არ მოხდება. და ეს არის მარტივი სპეკულაციები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. და იმ ადამიანებს ხვდები, რომლებიც პირდაპირ ცდილობენ, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული აგენტი ჟურნალისტები, რომლებიც ამჭოლებს ჯორებს ძალიან მარტივად და პროფესიონალურად არცელებენ. მე ასევე მინდა ამ თემის გაგრძელება იყო, ასევე სპეკულაციები იმის თაობაზე, რომ თითქოს ბატონ მიძნეივანიშვილი საქართველოდან მიდის და შემდეგ ის ბიზნეს ყიდის და შემდეგ. მე მინდა ძალიან მარტივად ამ ადამიანს განმომარტო, რომ ბატონ მიძნეივანიშვილი არათუ მიდის, არამედ ის საქართველოში დარჩა, მაშინ როცა ყველაზე რთული იყო და ყველაზე სახიფათო იყო, სარისკო იყო მისთვის დარჩენა ქვეყანაში. მაგრამ მან ეს გააკეთა, მან გააძლო რეალურად ცოცხლი და დარჩა და შეასრულა ის, რაც ვერავინ შეასრულებდა. ამ ეს არის რეალობა, რომელსაც ჩვენ ყველამ ერთად თვალი უნდა გაუსუროთ და უნდა ვაღიაროთ ყოველთვის დიდი პატივისცემით. ეს ერთი. და მეორე, ვინც არის გაქცეული ქვეყნიდან, ჩვენ ძალიან კარგად ვუყურებთ. ეს არის მათი ლიდერი, 6%-იანი პარტიის ლიდერი ბატონი სააკაშვილი, რომელიც გუშინ რაღაც საოცრებს გადასცემდა Skype-ით ძალიან დიდ გულად გამოიყურება. მე მოუწოდებ, რომ ჩამორძანდეს და აქ ელაპარაკოს და ელაპარაკოს ხალხს. იმ საშინაო დანაშაულებზე, რომელიც 9 წლის განმავლობაში ჩაიდინა მისმა
ხელისუფლებამ და საერთოდ მაინტერესებს რა უნდა ასწავლონ, რა უნდა წააკითხონ ამ ბიბლიოთეკაში, ალბათ წიგნებს დაწერს თვითონ, როგორ აწამებდნენ ადამიანებს, როგორ აუპატიურებდნენ, როგორ კლავდნენ ქუჩებში და ასე შემდეგ. Да, როგორ არწმენდნენ ბიზნესებს. Ეს ძალიან მოკლე ამ დილის საკუთარი კომენტარი. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა კულტურის მინისტრ გურამ ოდიშარიას მოუწოდა საყდრისთან დაკავშირებული პრობლემა დაუყოვნებლივ მოაგვაროს. როგორც ღარიბაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა, საყდრისის თემაზე დაუსრულებელი სპეკულაცია მისთვის გაუგებარია. მესმის იმ ადამიანების, რომლებიც თითქოს ძეგლის გადარჩენას ცდილობენ, მაგრამ მინდა მათ შევახსენო, ამ ორგანიზაციაში დასაქმებულია დაახლოებით 3000 ადამიანი. კარგად გაითვალისწინონ და გაიაზრონ ის პასუხისმგებლობა, რომელიც მათ დაეკისრებათ, თუ რაიმე შეფერხება შეექმნება აღნიშნულ კომპანიას. მინდა მოგიწოდოთ, როგორც მინისტრს, სასწრაფოდ მოაგვაროთ ეს პრობლემა, მიმართა პრემიერმა კულტურის მინისტრს. მესმის მათი მერვილობის, მაგრამ რომ თითქოს რაღაც ძეგლის გადარჩენას ცდილობენ ისინი, მაგრამ მე მინდა მათ შევახსენო, ამ ორგანიზაციაში დასაქმებული არის დაახლოებით 3000 ადამიანი, 3000 ოჯახი. და კარგად გაითვალისწინონ და კარგად გაიაზრონ ის პასუხისმგებლობა, რომელიც დაეკისრება მათ, თუ რაიმე შეფერხება შეექმნება ამიშულ კომპანიას. და მე მინდა მოგვიწოდოთ თქვენ, როგორც მინისტრო, სასწრაფოდ მოაგვაროთ ეგ პრობლემა. ნუ პრემიერ მინისტრო, მე შევხვდი ყველა მხარეს მანდ, ერთ მხარესაც, მეორე მხარესაც და მერე მოგახსენებ ხოლმე. საქართველოს ერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ავღანეთში ვიზიტს განაგრძობს. გენერალ-მაიორი ვახტანგ კაპანაძე სპეციალური ოპერაციების ძალების მეთაურთან, ვიცე-პოლკოვნიკ დიმიტრი კიკნაძესთან ერთად ყარდაღანში საჰაერო ძალების ბაზაზე სპეციალურ სამთო სადაზვერო ბატალიონს ესტუმრა. ბატალიონის მეთაურმა მაიორმა ილია ტიკურიშვილმა დელეგაციის წევრებს ადგილზე არსებული სიტუაცია პირადად გააცნო. სამთო სადაზვერო ბატალიონის პირადი შემადგენლობის მონახულების შემდეგ გენერალ-მაიორი სპეციალური ძალების მეთაურთან ერთად რეგიონალური სარდლობა სამხრეთის მეთაურს, გენერალ-მაიორ პოლ ლაკამერას შეხვდა. მხარეებმა სპეციალური სამთო სადაზვერო ბატალიონის მიერ ოპერაციის რაიონში მათზე დაკისრებული მისიის დეტალები განიხილეს. ბატალიონი ავღანეთში თითქმის ერთი თვეა იმყოფება. მათი მთავარი ამოცანა კოალიციურ ძალებთან ერთად ბაზის უსაფრთხოების დაცვა, პროვინციის სამოქმედო არეალში პატრულირება და ოპერაციის რაიონში მშვიდობის დამყარება. იმყოფებით ბაზაზე, ეწოდებ მოწინავე ბაზაზე, სადაც არის განლაგებული ჩვენი ასეული. გავეცავეთ ბრიფინგს, შევხვდეთ მებრძოლებს. შემიძლია ვთქვა, რომ ეს დანაყოფი სრულად არის მომზადებული თავისი ამოცანის შესასრულებლად. ავტორიტეტი დიდი აქვთ. მათი მოქმედება არის შესაბამისად ყველა იმ პროცედურის, რომელიც მათ გაიარეს როგორც საქართველოში, ასევე გერმანიაში, და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატებით გაართვევთ თავის ამოცანს და გამარჯვებულები და ჯანმრთელები დაგვიმარჯვებიან. ეხლა ვიმყოფებით ამ წუთას ბაზა პასაბზე, სადაც არის სპეცოპერაციების ძალების ბატალიონიდან ერთი ასეული წინწაწეული, რომელიც ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. მოვინახულეთ ბიჭები, ისინი კარგად გრძნობენ თავს, მხნედარიან და სრულიად საქართველოს პირდებიან, რომ საუკეთესო შედეგებით და წარმატებით დაბრუნდებიან სამშობლოში. ავღანეთში ბაზა ლეზერმიკზე 31 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. საქართველოს შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ-მაიორმა ვახტანგ კაპანაძემ აისაფის მისიაში მონაწილე ქართველი სამხედროები თავდაცვის სამინისტროს უწყვეტი მედლები დააჯილდოვა. ქართული ვალის შესრულებისთვის, ვაჟკაცებისა და გაბედული მოქმედებისთვის მედალი სამხედრო მამაცობისთვის სამსახურო მიიღო. გენერალ-მაიორმა სამჯერის გასწავლის თავდაცვის უნარიანობის განმტკიცების საქმეში შეტანილი წვლილისთვის მედალი სამშობლოსთვის თავდადებული გადასცა. ორი ქართველი ოფიცერი კი ღირსეული სამსახურისთვის ღირსების ორდენით დააჯილდოვა. დავაჯილდოვეთ ყველა სამხედრო მოსამსახურე, რომელმაც დამატებით წარმოაჩინა თავი როგორც მომზადებულმა, გამოცდილმა, თავდადებულმა სამხედრო მოსამსახურემ. ყველა ყოფი არის დაჯილდოებული, მაგრამ მასწის ის დამატებითი ჯილდო, ეს არის იმ დამატებითი გმირობისთვის, რომელმაც მათ გამოიჩინეს ამოცანის შესრულების დროს.
ჩემთვის დიდი პატივია ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში 31 ბატალიონის სამხედროებთან ერთად მემსახურა. მას შესანიშნავად შეასრულეს მათზე დაკისრებული მოვალეობა თავიანთ სამოქმედო რაიონში. 31 ბატალიონის სამხედროებმა მოახერხეს მოწინააღმდეგე ძალების მოგერიება და მათი მოქმედების პრევენცია. ვიცეპოლკოვნიკ გიორგი მეშველიძის შესანიშნავი ხელმძღვანელობით 31 ბატალიონის სამხედროები კარგად ასრულებდნენ საერთაშორისო მისიას და ავითარებდნენ უნარჩვებს. მიამაყივა, რომ მომიწია 31 ბატალიონთან ერთად მსახური. 31 ბატალიონი მამაცი ხელმძღვანელობით საქართველოში ბრუნდება და სამშობლოში გააგრძელებს მსახურს. ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ ჩემს მეგობრებს საქართველოდან. საქართველოში ერთი კვირის განმავლობაში ჩატარდება ევროპის იმუნიზაციის კვირეული სახელწოდებით აცერი და დაიცავი. იმუნიზაცია ინფექციური დაავადებებისგან ყველაზე ეფექტური დაცვის საშუალებაა, რომელიც აუცილებელია ყველა ბავშვ 14 წლამდე გაუკეთდეს. ამის შესახებ ამირან გამყრელიძემ იმუნიზაციის კვირეულის ადმი მიძღვნილ კონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, იმუნიზაციის კვირეულის მიზანი მშობლების მეტი ინფორმირებულობაა. იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამით აცრები უფასოა ყველა ვაქცინა, რომელიც საქართველოში შემოდის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკვალიფიცირებულია და მაღალი ხარისხისაა. საქართველო უერთდება ევროპის 53 ქვეყანას, სადაც აღინიშნება ევროპის იმუნიზაციის კვირეული. კვირეულის მთავარი მიზანი არის იმუნიზაციის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ხაზგასმა და ასევე მოწოდება როგორც მშობლებისთვის, ასევე სამედიცინო პერსონალისთვის, რომ დროულად და სრულყოფილად მოხდეს იმუნიზაციის კალენდრის შესრულება, განსაკუთრებით 14 წლამდე ასაკის ბავშვებში. 2013 წელს მნიშვნელოვანი შედეგები იქნა მიღწეული. ზოგადად 6%-ით გაუმჯობესდა იმუნიზაციის მოცვა 2012 წელთან შედარებით. დაინერგა ახალი ვაქცინა როტავირუსული ინფექციის წინააღმდეგ. ასევე 90,000-ზე მეტი მოსახლე აიცრა წითელას საწინააღმდეგო მასობრივი კამპანიის დროს და პირველად სახელმწიფო შესყიდვით განხორციელდა 4000 ადამიანის აცრა სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით. კვირეულის მიზანი გახლავთ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოსახლეობას, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მშობლებს. 5 წლის ასაკში ყველა ბავშვი აცრილი უნდა იყოს 11 ინფექციის საწინააღმდეგოდ და მას მიღებული უნდა ჰქონდეს 17 აცრა. ამით თქვენ იცავთ სრულად ბავშვს შემდგომში ამ ინფექციების განვითარებისა. ჩვენთან მუშაობს სახელმწიფო პროგრამა საქართველოში იმუნიზაციის, რომლის მიხედვითაც აცრები გახლავთ უფასო. დღეს 2014-2015 სასწავლო წლისათვის პირველ კლასელთა რეგისტრაცია დაიწყო. რეგისტრაცია ონლაინ რეჟიმში განხორციელდება და სამ ეტაპად ჩატარდება. პირველ ეტაპზე დარეგისტრირდებიან ის მოსწავლეები, რომელთა და-ძმა სწავლობს იგივე სკოლაში, რომლის ოჯახიდანაც ერთდროულად 2 ან მეტი ბავშვი შედის პირველ კლასში და რომლის მშობელიც სკოლის თანამშრომელია. იმის მიხედვით, რომ ჩემი შვილი სწავლობდა აქ მერვე კლასში, პირველ კლასში მინდოდა, რომ იგივე სკოლაში ესწავლათ დანარჩენ ორ შვილს. იოლად და შესაბამისად კომფორტულადაც მოხდა ყველაფერი შევსება, ვიდრე ადრე იყო ბევრი საბუთები შეგროვება გჭირდებოდა და აქეთ იქით სიარული და ბევრი დროს დაკარგვა და ბევრი ენერგიასაც მოითხოვდა ეს და მე წელს შემომყავს პირველ კლასში მოსწავლე და ვფიქრობ, რომ არ გამიჭირდება ამისი არჩევანის გაკეთება. ვფიქრობ, რომ ძალიან მოქნილი სისტემაა ეს პირველ კლასელთა რეგისტრაცია, იმიტომ რომ არანაირი პრობლემა აღარ ექმნებათ მშობლებს ამ კუთხით. რეგისტრაცია 23 აპრილს დაიწყო და 2 მაისს დასრულდება. პირველ ეტაპზე მოსწავლეების ჩარიცხვისთვის აუცილებელი დოკუმენტების მიღება 2014 წლის 5 მაისიდან 15 მაისის ჩათვლით განხორციელდება. მეორე ეტაპი კი 20 მაისს დაიწყება და 20 ივნისს დასრულდება. 23 ივლისიდან 4 ივლისის ჩათვლით უნდა წარადგინონ აუცილებლად დოკუმენტები. თუ დოკუმენტების წარდგენა არ მოხდა აღნიშნულ პერიოდში, სკოლას უფლება აქვს დარეგისტრირება გაუქმებულად გამოაცხადოს და ვაკანსიაზე კვლავ გამოაცხადოს კონკურსი. ხოლო სხვა დანარჩენ კატეგორიებს 2014 წლის 10 ივლისიდან 18 ივლისის ჩათვლით შესაძლებლობა აქვს დარეგისტრირდნენ
ნებისმიერ სკოლაში. პირველმა საჯარო სკოლამ 100 პირველ კლასელზე გააკეთა განაცხადი, რაც ნიშნავს, რომ მას უკვე 100-ზე მეტის მიღება წელს არ შეძლებინება. მეორე საჯარო სკოლამ 60 ბავშვზე გააკეთა, მეხუთემ, მეშვიდემ, მეოთხე საჯარო სკოლებმა გააკეთეს 50 ბავშვზე განაცხადი, ხოლო მესამე საჯარო სკოლამ 25 ბავშვზე გააკეთა განაცხადი. ხოლო რაც შეეხება სოფლის საჯარო სკოლებს, განაცხადი არის მხოლოდ 25 ბავშვზე თითოეულ სკოლაში. ნუგზარ მიროტაძის ინფორმაციით, 2014-2015 სასწავლო წელს ზოგადი განათლების დაწყებით საფეხურზე სწავლის დაწყების უფლება აქვთ იმ პირებს, რომელთაც 2015 წლის 1 იანვრამდე შეუსრულდებათ 6 წელი. წელს სიახლე არის ის, რომ კანონში ზოგადი განათლების შესახებ მე-6-ე მუხლის მე-6-ე პუნქტი არის, რომელიც ითვალისწინებს პირველ კლასელთა ჩარიცხვას, შევიდა ცვლილება და ჩაირიცხება მხოლოდ ის მოსწავლე, რომელიც სწავლის დაწყების დღისათვის შესრულებული იქნება, რომელსაც იქნება 6 წელი შესრულებული. წელს 2014-15 წელს გამონაკლისი არის და პირველ კლასში ჩაირიცხებიან, რომლის ასაკიც 6 წელი შესრულდება 2015 წლის 1 იანვრამდე. პირველ კლასელთა ონლაინ რეჟიმში რეგისტრაცია განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზეა შესაძლებელი.